Cehetis Republicis Caritasi, UNICEF Tantanam Shomobi, USAID Spinasul în Hardegeri, Tahurțelep, Proactrom, Isahel Zodeva, Dedeta de Baște, Samedicine, Monsahur, Bisharis, Hristă, Uzbetov, Suzumul Copacovi, Pandemii Stros. Proiecte Italicine, Sushviditvis, Gamalu, Vașim, Telisa, Cartelus, Maștabit, Soplise, Kimevis, Mhardam, Germetov, Urobas, Baușiș, Jamtolov, Bistagamitare, Bisakit, Hevze, Imistvis, Rom, Vasalut, Haris, Saurinti, Revolimușauba. Vasalut, Agret, პირველ აჯანდაცვაში și გავრცელებული პედიატრიული პრობლემების გაუმჯობესებული მართვა და რა თქმა უნდა ვასწავლოთ აგრეთვე დიფერენციული დიაგნოსტიკა სხვა კლინიკურად მსგავს მდგომარეობებთან. ხარისხის გაუმჯობესებაზე მუშაობა მოიცავს როგორც დაუშვათკიცებულებებზე დაფუძნებული კლინიკური პრაქტიკის საუკეთესო რეკომენდაციების მიწოდებას, ასევე პროექტის ფარგლებში განახლებული რეკომენდაციების დანერგვას, ითვალისწინებს ასევე პრევენციული სერვისების და სკრინინგული მეთოდების გამოყენების და განვითარების შეფერხების და აუტისტური სპექტრის დარღვევების გამოვლენის მნიშვნელობას. Ძალიან მნიშვნელოვანია კლინიკური გადაწყვეტილების პროცესში მტკიცებულებზე დაფუძნებული უახლესი ინფორმაციების მოძიება. Ადგილზე პირველი ვიზიტის დროს ჩვენ შევაფასეთ როგორც ამბულატორიების ინფრასტრუქტურა და აღჭურვა, ასევე სამედიცინო დოკუმენტაციის წარმოების ხარისხი. Მივეცით გარკვეული რეკომენდაციები, რომელთა გათვალისწინებაც აუცილებელი იმისთვის, რომ უფრო ეფექტური გახდეს მათი მუშაობა. Მეორე ვიზიტის დროს უკვე ჩვენ ვამოწმებთ რა გავლენა მოახდინა ჩვენს მიერ განხორციელებულმა ჩარევებმა სოფლის ექიმის ან ექთნის კონკრეტულ კლინიკურ პრაქტიკაზე. Განახლებული კლინიკური პროტოკოლები ჩვენი მუშაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, იმიტომ რომ ეს არის მტკიცებულებებზე დაყრდნობილი რეკომენდაციები, სტატისტიკური მასალა, რომლის მიხედვითაც უნდა ვიხელმძღვანელოთ და დიაგნოსტიკა თუ მკურნალობა ყოველთვის გახლავთ გაცილებით ეფექტური. Აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენ ვაწარმოებთ და ვითვალისწინებთ ბავშვთა და განვითარების შესაბამისად სკრინინგებს. Ეს არის ერთადათ მხედრული ის დარღვევის სკრინინგები, სმენის სკრინინგები, ბარძაყის დისპლაზიის სკრინინგები, აუტისტური სპექტრის დროული გამოვლენისთვის სკრინინგები. Ჩვენ ამ ყველაფერს აქამდეც ვახორცელებდით, ეხლა აქ მეტად სისტემატიზირებული ხასიათი, უფრო მეტად ვეყრდნობით მოწყვილ წყაროებს. ვიხორცელდებოდა ონლაინ რეჟიმში და მეორე ეტაპი დაეთმო უშუალოდ ადგილზე შეხვედრას ტრენერებთან, აზრთა გაცვლას, საკუთარი გამოცდილების გაზრდას. Ზიარებას, ბავშვების განვითარების მონიტორინგი COVID პანდემიის ფონზე იყო გაცილებით მეტად მნიშვნელოვანი და ეს პრაქტიკული უნარჩვევები, რაც ამ პროექტმა მოგვიტანა, ნამდვილად აადვილებდა COVID-თან ერთად სხვა დაავადებების მართვას, სირთულის დადგენას, დროულ რეფერალს და გადაჭარბებული ან თუნდაც სტიგმატიზირებული მოვლენების შეხედულებების უფრო ბუნებრივ და რეალურ ჩარჩოში მოქცევას.